Parliamentary President is Gamos Lusem Zadebian Michel Sakashulik, Gomar, Obisum National One Sakit Hebze, Ovatsli Rimoksan, Ebit Dresstrametsaz, its Arkeba President's Diplomatic Corpus, Sarmomat Genebis Mosman, Second the Blorgan, she President is Ovatsli Rugamos, was Quernis Constitutia, Etoile Snips, Reglement is Tanahot Moksan, Ebishem, the Gorsa, Tianishes, and Ebats Haddeba, Mishem Deki, Praxiabis Tams, the Mareta Gamos Lebitsaba, Ugadets Cotillerum, Gasulis, Miss Gavsa, Deputatabis Gamos Lebit, Debatis, Pormachits, Arimarte, but the seat with Gamos, Supleba, Mietsema, Robert's Praxiabis. Თავმჯდომარეებს ისე უმრავლესობისა და უმცირესობის წარმომადგენლებს, ვიცესპიკერებსა და დამოუკიდებელ დეპუტატებს. Და ვინ მიმართავს პრეზიდენტს, რა დრო დაეთმობა დეპუტატებს და როგორ ემზადებიან მის დასახვედრად პარლამენტში, ჩდილიდან ჩვენი ჟურნალისტი მუშაობს ანა ბროლაძე. ანა, კიდევ უფრო დეტალურად შევახსენოთ მაყურებელს დღეს გეგმა, როგორი აქვს და პრეზიდენტის გამოსვლის პროცედურები. Хотя парламент и саболо самзадвисю ამ დროისთვის უკვე დასრულებული ეს ხდომათა დარბაზი პირველი პირის დასახვედრად მზად არის საკანონმდებლო ორგანოში გაძლიერებულია უსაფრთხოების ნორმები როგორც საზოგადოებისთვის ცნობილია მიხეილ სააკაშვილი 2010 წლის ანგარიშით დეპუტატების წინაშე დღის მეორე ნახევარში 6 საათისთვის წარდგება ხოლო მოხსენების შემდეგ უკვე პოლიტიკურ დებატებში მიიღებს მონაწილეობას როგორც ჩვენ უკვე აღნიშნეთ მის გამოსვლას დაესწრებიან მთავრობის წევრების სრული შემოქმედებით ასევე დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები და საპატიო სტუმრები პარლამენტის აპარატში აცხადებენ რომ პრეზიდენტი დასახვედრად ყველაფერი მზად არის საკანონმდებლო ორგანოში. Მიუხედავად იმისა, რომ დღეს პლენარულის ხდომა პრეზიდენტის ვიზიტამდე 2 საათით ადრე დაიწყება და დღის წესრიგის მიხედვით მოუწევთ დეპუტატებს მუშაობა, უმცირესობას და უმრავლესობას თანხმდება, რომ მიუხედავად მიმდინარე საკითხებისა, ყველაზე მნიშვნელოვანი დღეს პარლამენტისთვის არის მაინც პრეზიდენტის ვიზიტი და მისი გამოსვლა. Დახურვით 4 საათისთვის დაიწყება ხდომა, გარკვეული საკითხები არის განსახილველი კანონპროექტები, რომელიც წარმოდგენილია და განხილულია უკვე კომიტეტებზე. დაახლოებით 6 საათისთვის მოგზანდება პრეზიდენტი და დაიწყება მოხსენება, ამის შემდგომ იქნება უმცირესობების და უმრავლესობის გამოსვლა, ასევე ფრაქციის თავმჯდომარეები გამოვლენ, ვიცესპიკერები და შემდგომ იმ პარლამენტის წევრები, რომლებმაც მიმართეს ბიუროს განცხადებით დებატებში მონაწილეობის მისაღებად. ამიტომ ამის შემდეგ უკვე გაიმართება დებატები და საბოლოო ჯამში პროცედურით დასრულდება მაშინ, როდესაც პრეზიდენტი საბოლოო სიტყვით გამოვა. Მე ვფიქრობ, რომ იქნება პრეზიდენტის მოხსენება ყველა იმ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც მნიშვნელოვანია დღეს ჩვენი ქვეყნისათვის, იქნება საუბარი იმ გამოწვევებზე, რომელიც დღეს ჩვენი ქვეყნის წინაშე დგას, ველოდები ასევე ძალიან საინტერესო და დინამიურ დებატებს, იმედი მაქვს, რომ ეს ყველაფერი კონსტრუქტიულად ჩაივლის. Მე მგონი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი პოლიტიკური საკითხი დღეს არის პრეზიდენტის გამოსვლა პარლამენტში და მე მგონი ეს საზოგადოება ამას ელის, იმიტომ რომ აქ ყველანი თავს მოიხრი და მიმჯელებთ ყველა იმ პრობლემებზე, რომელიც სამცხეობრივ საქართველოში დაგროვდა და მე რომ დემოკრატიული პარტიის სახელით ამ პრობლემებზე ვისაუბრებ, სადაც ერთად სოციალური სფერო, სადაც ჩვენს მოქალაქეებს აქვს გაუსაძლის იმ მდგომარეობა და სამცხეობრივ ეს არის ჩვენი საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილი. Procedurile detaliate, vis randeni droiecne, basakutari, camus rusus, basakutari, ce nișne, vis camus ahat, a cerc ideu gușim, parlament, istam, domaristan, David Pakradestan, politicuri, consultație, vis regim și da zus, da gadat, la rom, așa, șandelism, scausat, umbralu se obasta, stau, umțire se obasta, stai, mă bătea, ne barit, rom, sa hutizuti, practic, istam, domare, vse kneba, hutmeti, tuti, sakutari, angari, și star, stat, geneta, politicuri, debate, și monetele, obis, mi se arăbat, holo, vise speaker, epsat, da, muki, debel, deputate, hut, hutizuti, da, mă bătea, antro, istis, carpe, ulia, uke, impir, ta, ceamunatul, martalie, sa, dar, istis, ruli, ceamunatul, limita, პრეზიდენტთან მაიკრობაში ასე თქვა მიიღებს მონაწილეობას უმრავლესობიდან ესენი იქნებიან უმრავლესობის ლიდერი პეტრეცის კარიშვილი ასევე და უმრავლესობის წევრები პავლე კუბლაშვილი და გიგი წერეთელი ნუ ვისაც სურვილი გაუჩნდება რა თქმა უნდა შეუძლია რომ საკუთარი პოზიცია დააფიქსიროს უკვე ხდომათა დარბაზში და ჩაერთოს პოლიტიკურ დებატებში უმცირესობიდან ესენი იქნებიან ქრისტიან დემოკრატები თითქმის სრული შემადგენლობით გიორგი თარგამაძე გიორგი ახვლედიანი მაგდა ანიკაშვილი ასევე ძლიერი ფრაქცია ძლიერი საქართველოს თავმჯდომარე გია თორთლაძე პაატა დავითაია დამოუკიდებელი დეპუტატები ჯონდი ბაღათურია გია ცაგარეიშვილი და ასევე დიმიტრი ლორდკიფანიძე ასე რომ პარლამენტის საკანონმდებლო ორგანო დღევანდელი და პრეზიდენტის სტუმრობისთვის უკვე თითქმის მზად არის შეგვიძლია ვთქვა და მიხეილ სააკაშვილის სტუმრობამდე დარჩენილია სულ რამდენიმე საათი.